მე იქით ჩავედი. დავა. წამო აი აქ ჭამს გულს, კაროჩე. დაიქრა მგონი. გავმარცხე, სერგო. რავი როგორ რო გავიყვანო რა ხდება? სახლში მივდიოდი ეხლა დღეს კიევში. ხო და გავჩერდი ბიჭო, რავი ამ ძუკუზე რა უნდა ვქნა, თაზზე არა ვარ. ძუკუზე რა ხდება? არაფერი დახვრეტავენ ბოზიშვილები. რაზე? იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეა და მაგიტო კაროჩე. დახვრეტავენ ბოზიშვილები, რა უნდა ვქნა თაზზე არა ვარ ხო ამ ხალხს. და რა, მე მაბრალებენ რამეს თუ ბიჭო, შენ ეხლა მომისმინე სიმიონამ სანამ ჩვენ მოხვიდოდით, ეგ ვიდეო რო გადავილეთ ჩეჩნებზე, თუ გინდა გითხრა სიმართლე როგორც არის. ეგ ვიდეო დაამონტაჟა მაგან. ურემი რო გადაბრუნდება. არა, მომისმინე, ურემი გადაბრუნდება თუ არა, მათქმეინე, გინდა გაინტერესებს როგორ იყო? ეხლა მაგის გვერდ რა ხვდები და რაც მინდა ეგ. არა, იქ ჩემზე რაღაცეები გილაპარაკიათ, ხალხმა ქართველებმა მითხრეს რაღაცეები. მოდი ესე გვილაპარაკია კი არა, ნეტა ადრე გველაპარაკა ბოზიშვილი იყო და შეიძლება ეს აღარ მომხდარიყო. მოდი აგერ დავждეთ. აი გაშლილია. მოდო პრინესი პაჟალუსტა. აი ბარემ სუქეთეთი დაიჭირე. რა ხდება? ესენი უნები არიან. მე თავიანთ საქმე. მე სტაკან მოდი, შენ რა გინდა დასალევი? რა ხდება? ვინები არიან ეს? ესენი თავიანთ საქმე ერთი ჩემი ნაცავია ნოვონიკოლაევსკელი. ერთი ჩემი ნაცავია ნოვონიკოლაევსკელი ეხლა მე. არა, არა, აგერ ეკას. ვინა? ის რომ მიხედი თათრები თავიანთ საქმე აქვთ მეთქი კაცო. რაღაც სარჩელი ტრაქტორზე. კაროჩე. ნუ მოდი რა ხდება. მე ვერა ხარ კარგად. მე ვერა ვარ კი არა, მე მოვწვი რას ხდება. აბა მიდი ერთი რა მოწვი. ერთი არაფერი არა. მე მოვწვივ აქო რაც ხდებო. კაცო ეუბნე მოდი საჭმელი ჭამე მეთქი რომ მალე წასვლელი ვარ და მე მოვწვი. აბა რა ხდება ნობერმა? არაფერი, პროსტო ვიღაცას უნდა ჩემი გაჩალიჩება და ძალიან მაგრად. და მე დაგიძახე მაგის გულის შენ? წადი ძმაო თუ არც ლაპარაკი გინდა და არაფერი არ გინდა წადი. ლაპარაკი რა? აბა თუ თვლი რომ გასაჩალიშებლად ხარ დაძახებული წადი ძმაო. მითხარი. დათო მორჩის აქვე ეს დათო. წავიდეთ მანქანა უნდა წამოვიყვანო რა. იტოგში რა ხდება მითხარი? ბიჭო იტოგში ის ხდება ძმაო რომ კაროჩე ბიჭები აწამეს კაროჩე ჩემი სახელით ხო? შენი გამო ხო? ხო, ჩემი გამო. აბა ერთი ნეტა დობერმან ადრე შეგვეჩერებინა ეგ ყველაფერი და ნეტა ადრე არა, მე ერთ რამეს გეტყვი, მე რო არ ყოფილიყავი, მე რო არავითარი ჩეჩნების გამპარცავი არა ხარ და ნეტა ეს არ მომისმინე ჩეჩნების გამპარცავი, მე რომ მოეცა საშუალება რომ მეომა, მე ვიომებდი. ეგ ერთი. სიმეონამ გამიჩალიჩა, როგორ გამიშვა ბატალიონიდან კარგად იცი. მთელ ბატალიონს გაუჩალიჩა. ხო, მთელ ბატალიონს გაუჩალიჩა, მე გამიჩალიჩა ჩეჩნებზე ვიდეო როგორ იყო გადაღებული, კიდე გიხსნი. მაგან დაამონტაჟა და მე რო უთხარი რატო ამოჭერი ის კადიროვებზე რო იყო ლაპარაკი, იცი რა მითხრა? ეტა პოლიტიკა. გაიგე? რა უკანათ ეხლა შენ ის ვითხარი. რა უკანათ სერიოზულად? აგერ და მაგის ამბავს ამბობ 700 კაცამდე არის მაგის პარამეტრი თქვენ დაყვანილი და მაგას არ რომ ნერვიულობ და აგერ ეს იმის ამბავს ნერვი თავის ახლობლების ამბავს. მეს მაინტერესებს ახალოდნა ნებილა. ამდენი არ ახალოდნა ნებილა. შენ იცი რა მოხდა ვაფშე, როგორ იყო თავიდან? მე არ ვიცი მაგან მაგარი მაყურში, მაგან მაგარი მაყურში მოხსნა. მაგ ვიდეოებზე გაიგე? თუ ალაპარაკებდა სიმეონა. ვინა? სიმეონა კამბაძე. იტოგში მაგ კაცმა ვისთანაც ვიყავით ჩვენ, მაგარი ბიზნესი გააკეთა მაგ ფულზე და ეხლა გვალაპარაკებდა ძმაო, ვამბობდი რა სიმართლეა და როგორც არის და ჩეჩნებზე რო იყო ლაპარაკი, მე ვუთხარი, აქ კადიროვები შემოვიდნენ და მურტადები ხო მოწვი? მკვლელები ხო მოწვი? მე ვუთხარი და თუ შემოვიდნენ მკვლელები გაიპარსებიან, ეგენი ჩეჩნები არ არიან, ტურები არიან. ამათმა ამოჭრეს ეს ლაპარაკი და კაროჩე დადეს რა. ჩეჩნებზე გაიგე მარტო. და როცა ვუთხარი რატო გააკეთე ეგ რა, როცა მივედი მე ვუთხარი ხალხი მეუბნება რომ ჩეჩნებზე, იცი რა მითხრა? ისაო რა ქვია, პოლიტიკაო, აბა შენ რა გეგონა რომ მე ესე დავდებ, ხო მაზე ხარ რა, რა გააკეთე? ბოზიშვილი იყო, მაგრამ ეხლა ორდენი დაიკიდე 200 კაცი დააწვენა, კაროჩე, პოლიტიკა. არა. არა, თუ რო არ მიცნობდა რაღაცა ისე რაღაც ისეთი რაღაც რო თქვი. ო, რავი, აი ბოზიშვილი იყო არ ისი გამჩალიშებელი მე გამიცანი. არა, მაგაზე არა, მე უკვე არავის არ ვენდობი, იმიტომ რომ არც მე არავის არ ოჯახს ემუქრებიან ჩემსაც და რაღაც. არ ვენდობი, უკვე სულ ყველას ემუქრებენ, ყველა ქართველზეა აგრესია და შენზე კი არა მარტო. რა, ჩემს გამო, კაი რა. ჩემს გამო, კაი რა, კაი რა. არა, ჩა მაგას უკვე მოხდენილია, ვეღარაფერს ვეღარ უშენო ბოზიშვილი იყო. იტოგში რომ მეუბნები ბატალიონში ჩამოვალ და რაღაცაო, კაროჩე. უკრაინელები იმიანს სერიოზულად გაგიჩალიჩებენ, არ ჩამოხვიდე ბატალიონში. ეს მე თუ შენ შეგხვდი დასალაპარაკებლად. არა, რაც გამიჩალიჩებენ მითხარი, უბრალოდ რო ვიცოდე. ბოზიშვილი იყო გაგიჩალიჩებენ მეთქი. ნუ რას მითხარი მაინც რო ვიცოდე. სერგო, ორი სიტყვით გეუბნები გაგიჩალიჩებ, მეც არაფერს არ გეტყვი, იმიტომ როგორც შენ არავის არ ენდობი ძმაო. ისე მე არავის არ ვენდობი და არ მინდა რომ სიმეონას უნდა ჩემი გაჩალიჩება. არ მინდა რომ ჩემი სიტყვები წინ დავხვდეს, მე გითხარი. სიმეონას უნდა ჩემი გაჩალიჩება. კიდე ბევრს აბალამუტებს იქ რაღაც. ეგ აბალამუტებს, ხო? ეგაც და სხვაც და რა. იმიტომ რომ ბევრი რამე ვიცი რაც ხდებოდა, მარადიორობა, ყველაფერი, ბევრი რამეს ვხედავდი მაგ ბატალიონში. გამოსაჩალებად ესე ვიყავ, დედაშოვანი. არა, ნუ მე რავი, მე უკვე ძმაო აღარავის. არა ძმაო, ისე კი უყურე სომხები ტრაქტორის საქმეზე არჩევენ, კაროჩე თავის საქმეზე და ეს ჩემი ნაცავი ისთანაც მანქანა მიდგა. მომისმინე რა ხდება. შენ კარგად იცი რაც ხდებოდა ბატალიონში და როგორ მომიშორა სიმეონ. უკვე რა უშოროდ, კარგად ვიცი, მეც მოშორებული ვიყავი და მე ყოველ შემთხვევაში მოგვ. როგორ მოგვატყუე ეს მოქალაქეობაც გახსოვს, როგორ გაგვჭედეს, როგორ გაგვიშვეს საუმრად. რა სიტუაცია რა, ვინც ჩაახოცინა, ვინც არ ჩაახოცინა, იქა, ვინც ვერ ჩაახოცინა. ან დაგვიჭერენ, ან ისე დაგვბრიდავენ ქუჩაში, კაროჩე. ხო და მეც გამიჩალიჩა მაგამ ვერ გამიგე, მაშინ მოდი რა გავაკეთოთ, მე წავალ კიევში და მივცემ ბრიფინგს. კარგად უნდა დაფიქრდე რა. აბა რა გავაკეთო? Медали ჩამოიკიდა, он медаль на себя повесил. На наших смертях. Он меня с батальона убрал как? Ты же видел, когда ему стали неугодны уже мы. А когда мы воевали... მე გეტყვი ეგენი რო ილოვაისკში ჩავარდნენ, მე გეტყვი რა მოხდა კურახოვაში. მომისმინე, შენ იგივეს გვიკეთებდა კურახოვაში, ვინც კურახოვაში დავრჩით, იგივეს კაროჩე ჩვენი შახოცვა. მომისმინე ერთი რამე, შენ გითქვია ესეთი რამე, რომ მე პაპასნიში არ მიომია? მე არ მიომია? აგერ ვიდეოებიც ამ აქ და ყველაფერი. მერე? ნეტა ადრე მელაპარაკა. რატო? არ მიომია კურახოვაში? ნეტა ადრე მელაპარაკა. არა, დამაცა არ მიომია? იქნება გადამეფარა. არა, არ მიომია? შენ თვითონ კარგ თავის წილად თუ ომია შენც და სულ ყველას ეს, ხო, ეგ კაია. ეს რისი გულის ფინაც თქვა, ნეტა ადრე მელაპარაკა. არა, შენ გითქვია რომ მე ვაფშე არ მიომია? ნეტა ადრე მეთქვა მეთქი სერგო. და რა არ მიომია? ნეტა ადრე მეთქვა. არა, არ მიომია შენ გინდა თქვა. მიომია, მაგრამ ნეტა ადრე მეთქვა მეთქი. ნეტა ადრე მეთქვა რომ ეს სულ ყველაფერი ფეიკია, ნეტა ადრე მეთქვა რომ ეს სულ ყველაფერი პიარია, იქნება პიარია, მაგის პიარი იყო ეგ. იქნება ვიღაცა აღარ ეწამებინა მაგის. სიმეონას პიარი იყო ეგ, აბა ვისი ხო და ნეტა ადრე მეთქვა. ხო და მე რა ვიცოდი რომ ეგ თურმე აპიარებდა ეგრე და მაყოს ჭრიდა ჩვენზე. არ გაჩახოცა იმინა ხალხი. ფილინი აგე გაუკაწრავ იქ მოვიდა გუშინდელი. ვიცი. ცარაპკა არა აქ. ვიცი. ვიცი. ხო და მოგვიტყნავენ დედ დისტრაკს გაიგე? იცი რას გვიზავენ? რას? რაც იქ ვერ გვიქნეს ბოდიში რომ ქუჩაში ან ძაღლებით ან დააჭერინებენ ჩვენ თავს. აი მაგას გვიზავენ. რატო? სატმა რო გაიგო რომ ზაპაროჟიეში ვარ პირდაპირ გეუბნები ძმაო კაროჩე. გეძებენ. ვინ მეძებს, მითხარი? ეგენი მეტი რაღა გითხრა ძმაო. სვატი მეძებს და რამე? დამოტყნული. მეტი რაღა გითხრა. ვინ მეძებს, მითხარი პირადად? არ ვიცი რა კაროჩე, რა დაკითხვას ვიწყებ თუ გინდა. არა, მე გეკითხები ვინ არ მეუბნები ნორმალურად. შენ უკვე კარგად იცი ყველაფერი და მეტი. ვინ მეძებს? იმიტომ რომ სვატს ვუთხარი სიმართლე რომ მარადიორობაზე გავაღებ პირს და ვიტყვი რასაც აკეთებ. ეს ბიჭო დედა შევეც, სვატის კურდღელი დედა მოტყა. ყოველ დღე სიმართლეს რო ვეუბნებოდი კურახოვაში იმის გულისთვის ვეღარ ამიტანეს და იმის გულისთვის ბოდიშვილი იყო კაროჩე რაღაცა მოცილებები და ესენი დამიწყეს და მე სიმართლეს ვამბობდი, იმიტომ მიცილებდნენ. აქ ჩეჩნებზე არ არის ლაპარაკი. მე ჩეჩნებს 1000ჯერ მივწერი და მივმართე. იმას ვფიქრობ, კაროჩე ძუკუს რა უყობთ თორე კაროჩე. მე ჩეჩნებს გეტყვი ახლა. 1000ჯერ მივმართე და მივწერი რომ მე თქვენზე ყველაზე არა მაქვს ნათქვამი. მე ვთქვი იმინა მურტადებზე და კადიროვებზე. მაგრამ არავის არ აინტერესებს ეგ გამიგე? რატო გააკეთა ეგრე სიმეონამ? Зачем он смонтировал эту запись? Я узнал потом, что он хотел просто пиара и снял на этом деньги большие. Вот и всё. თვითონ ვინ არის ეგ თვითონ ვინ არის სიმეონა ჯერ თვითონ ეგ გასარკვევია. Бизнесмен Семен кто? Он на нас იმას ვფიქრობ და ან შენ უკვე აღარაფერი აღარ მაინტერესებს. მე სართი სამსახურში უნდა გავიდე და მე წავალ და მერე თუ იქნები ხვალ ბრატან მზები. მოიცა მე წამოვალ კაცო შეჭამო საჭმელი და მე წამოვალ. არა, აღარ მინდა, დიდი მადლობა ძმა. დათო, 1-20 წუთი რა, კაცსაო ნახავთ და წავიდეთ ნოვო-ნიკოლაევკაში მოდივარ, მანქანა უნდა წამოვიყვანო და წამოვიდეთ. მოდი საჭმელი ჭამე რა. უბრალოდ ახლა მითხარი რა გავაკეთო. წამოთა გზადაგზა ვიარო და წავიდეთ. გარგოს ხო კაცო? Давид, не Большое спасибо. Я сейчас вернусь. დათო, вернусь. ეხლავე მოვალ რა. ეხლა წამოგოგიტებ. იტოქში. ბატალიონში რომ მეუბნები იმ დღეს ტელეფონზე რომ ჩამოვალ, რო ჩამოხვალ რა, რას იზავ მიხარი რომ ჩამოვალ. მე შემეძლო რომ იმინა გადამეცვალა. კი რას გაომებს ბოდიშვილი იყო. ერთადერთი შანსი არის კაროჩე თუ თავს გაიწირავ სასიკვდილოდ მის მიმართო და უთხრა აგერ აქა ვარ მე და გამოუშვით. თუ ჩემთანა გაქვთ პრობლემა. ვერ გავიგე. ეგ არის როგორი რისი ტოლფასი, იცი რომ ბარემ მათ მინდა თავიც მოიკლა რა. აი მაგის ტოლფასი. აბა რა გავაკეთო ეხლა? მე რას მე მაბრალებს სიმეონა მაგის შარს დამონტაჟებული ბიჭო, ეპარება რომ ეხლა კრაინის ეძებენ? ვიცი. ეჭვი Я ეპარება. знаю, что они ищут крайнего и хотят сделать сделать меня. რაღაცა დაგვბრალდება. ფილინი რას მეუბნება იცი? მოვიდა და Не там воюете, брат. Я говорит, зеркало посмотри, у тебя царапки нету, короче. მერე? მოკეტა ეგრე. Не там воюете. Они все убежали. Послушай меня. Ты видел, как у меня? Ты видел, что в этот день? До этого расстреляли детей. მოდი ესეთი რაღაცა ხო არ გავაკეთოთ. ანუ ეს ფოტოები და შესაძლოა მიმართვას ხო არ გავუკეთებო издеваться над пленными არავაშკაცურია. თუ ბოიში შევხვდებოდით ერთმანეთს, სხვა საკითხია, მაგრამ ნად პლენამი издеваться სიმდაბლე არის და ლაჩრობა არის. ესეთი რამე ხო არ გავაკეთოთ, იქნა თავი გაანებო ამ წინამძღოლს. კიევში რო ვთქვა. პრესკონფერენცია რომ იცი კიევში. არა, ამ ყლეებს რომ მიმართო ინტერნეტ მომიერ სიგარეტი ინტერნეტი მიმართო. ხო დაფიქრდი ხო, ეგაც იმის კი არა, რავი, ეგ ჩემი აზრია რა. ამათ რომ მიმართო ამ ყლეებს, ამ ჩეჩნებს და იმებს, მე და თქვენ ბრძოლაში რო შეხვედრილიყავით, ეს სხვა საკითხია, მაგრამ აპატიმრებულ ხალხზე იზდევაცესტვა, ეს არის სიმდაბლე და არ არის ვაჟკაცობა, კაროჩე. რო იქ ჩემი გულის წინ თქვენ ვიღაცაზე იზდევა იწეს გოლიათ. რავი, იფიქრე რა. იქნება მაგან უფრო სხვა სახითაც გამოგაჩინოს თვითონ ბატალიონშიც და იმაშიც და იმაშიც, კაროჩე, გააქვს შენ მაგის საშუალება, რო თუ მოიფიქრებ, რომ გააკეთო. თავი შენ ისედაც გაყოფილი გაქვს და ესედაც გაყოფილი გაქვს. მე დაყოფილი რატომ მაქვს ვერ გაღოპული კი არა, გაყოფილი მეთქი. გაყოფილი გაქვს, აბა რა გაქვს მაგის დედა შენ იქ ამოგიჭრეს თუ აქ გადმოგიჭრეს, ფაქტია რომ გაყოფილი გაქვს და ეხლა ეგ შენ არაფერს არ გაგიფუჭებს, იქნება პირიქით გაგიკეთოს ყველას თვალში მეთქი, დაფიქრდი აბა. მე მეტი სხვა ვერაფერს ვერ იმას ხო არ გეტყვი წადი და ჩაბარდი მეთქი. ხო, რო წახვიდე და ჩაბარდე ვიღაცებს გამოუშვებ. იმიტომ რომ იმათ გონიათ სიმონ, კაროჩე, რომ ისეთ მებრძოლს დაითრევენ ტყვედ, რომ კაროჩე 100 გაცვლიან, გაიგე? აი ეს ქნა ფეიკმა ბოზიშვილი იყო და იფიქრე, რომ ინტერნეტ მიმართვა თუ გამოვა ისეთი, რომ შეიძლება თვითონ ბატალიონის თვალშიც კარგი იყოს, რომ ბრძოლაში რო შევხვედრილიყავით მე და თქვენ. ვაჟკაცურად, ის სხვა საკითხი იყო, მაგრამ დაპატიმრებულ ხალხზე იზივა წელსტვა, რომ იმის გამო რომ თქვენ მე ვერ შემხვდით დობერმანს, გამიგე? ეს არის სიმდაბლე, ლაჩრობა და არამეომრული. ეს ყველას თვალში სხვა კარგად გამოგიყვანს რა. კაი დობერმან და ეგეთ სისულელე თავში. ხო, მაგრამ მე აღარ ჩაიდო რომ მე ვინმეზე რამის გაჩალიჩება მინდა ძმაო. არა. გოგიტა და თამაზი ერთად არიან, ის დათო მე მელოდებანი. მე უკვე შიში მაქვს ყველაფრის ოჯახზე. არავის არ ვენდობი, არც მე ძმაო, მაგრამ მაგის გამკეთებელი არა ვარ. არა, შენ ხომ ნახე. ადამიანს რამე გავუჩალიშო. მანახე რაც მორავთ ერთი წუთით აი ეს. რას ვიზავდი რომ გაგიჩალიშე წაგიყვანდი გაგცვლიდი ბიჭო, კაცი რა მაგის დედა შევეცვი მაგისი. პოლკოვნიკ სიმენჩენკოვო? პოდპოლკოვნიკ. პოდპოლკოვნიკ სიმენჩენკო. აი რა მიწერია წოდება და ვიღაცებს რო ნახო ყველა ოფიცრები არიან. ეს არის что это здесь подполковник Семенченко подписывает? Он что, подполковник? უკვე მაშინ იცოდა რომ პოდპოლკოვნიკობას მიიღებდა, ხო, პოდპოლკოვნიკია. Значит, тогда знали, что он подполковник, да? დაიკიდა ორდენი სხვის ჩახოცვაში, მაგრამ ბიჭო, არა ხარ პოლიტიკურად ისა რა ქვია. კარგად დაფიქრდი შენ რო ეხლა მაგას ლაბავოიზე შეასკდე. უკრაინაში ხარ, გეყოფა მაგის ზალა? შენ როგორ გონია პოროშენკოსთან შეთანხმების გარეშე ჩახოცს ეს ხალხი? პირიქით მოაშორეს დაბროვოლჩესკი ბატალიონი პატრიოტები მოაშორეს და დაკიდეს ორდენები და ჩემზე უნდათ ეხლა რამის შარის გადმოცემა. შენ ესეთი რაღაცა გააკეთე რა. ჯობია ესეთი რაღაცა გააკეთე, მიმართე ჩეჩნებსა და იქით იმას, რომ კაროჩე ვიცი რომ თქვენ ჩემი გულისთვით ტყვეებს აწვალებთ. მაგრამ თქვენ მე რო ბრძოლაში შემხვედროდით, თქვენ რო ჩემ ბრძოლაში შემხვედროდით და ბრძოლაში გვებრძოლა ერთმანეთთან, ეს სხვა საკითხია, მაგრამ დაპატიმრებულ ხალხზე იმის გამო რომ თქვენ მე ვერ შევხვდით, იზივა წელს ეს სიმდაბლეა და არა მეომრული არის. აი ეს მიმართე, რავი, დაფიქრდი როგორ შეიძლება ამის ამაზე გაკეთება, დავაი. დავაი. დავაი, გავედი..